Iva. Mart. Şiye. Magram usta spaget sa şevcam. Şevcam xom segel midevs. Raş kez gözüm de insan yuvara dutta. Ჩამე ორი ცალი და ამიტომ არ მინდა რომ ბევრი მომივიდეს ეს. კონსტანტ ყველს შევჭა. ასაჩევად იყო მაცვა 4 ნახევრებში და 4 ლარებში ის ფაგი კარგები. ეს ნახევარი და აქ. მაგრამ ასაფო? ო. ის კაცი 6 ნახევრებში იყო. მაილზე გავუშვი ბავშვები და აღარო დაყვა მაგიტო იკაც მიყვა. მე ჩავის ხანდა იკას მე შაქრიანი უნდა. ესეთი აქვს ჩემს დედამთილსაც. სულ თეთრი იყო ამბობს და ეს ფერი რატო გახდა არ ვიციო და არა და ნახეთ ესეც სხვა ფერია. დედაჩემსაც ჰქონდა, თუმცა დაეკარგა მერე. შენი ნივთი ოჯახიდან მოგადის, ხდება მსგავსად. დიკასაც ძალიან ტკბილი არ უყვარს, ყოველთვის ერთ წყლის და ერთ ჩავო. ეს იყო დიდი კოზი. ესეთის აიფარა. ამაში ჩაყარი შაქარიაბა არ მომხონდა შაქრის ჩასაყრელი და ენა მაინც არ უყვარს ლიკას. სტადრო გამოიზომე. ხალხი ხდება პიკნიკიც ვეფასება. აღანდა სადე გავალთ არ ვიცი. თუმცა გავალთ სადღაც. საჭრელი და ფარგო. მამამიც გამოხანიზე რომ მე თქვა თოლე წამოიყოლებ და იმ პატარას მაინც იმედი ამთებს არ დავამტვრევ.
ის ჩემი ბავშვები მგონი აქ მას რო გავიგონ. არა დაიხალ უკვე აქაულობა არის გადაჭრილი. მარი გიჩავყარე. დილით კიდე. იმიტომ რომ არ გვეყო. აქვე იყო ის არ გვეყო არაფერი. პარტი ცალი შპილკა რას ჩას მეყოფოდა და ესეთი ის ქონდა. კატა პორცია რეგულები ჩვენი ის. ანსაცილი თურაც იყო. ეს დილით მოხამ აქ იქნებაო სადმე და რო გავიდან კი მოიტანა. მოკლედ ესეთი ამბები გვაქვს. ნიკა, მოდი დავლიოთ ახლა თან ეს და თან კიდე რაღაცას დამეკიჭე აქ. ჯანი. ჯანი, ჯანი. ნია ხური უნდა მივამატო ეხა იმ სვანილს. ქინძია მარტო და მარტო ქინძი რა არის, არ ვიცი. საერთოდ ყველაფერს, ანუ სამივეს ერთად უკეთებ ხოლმე, მაგრამ გაცილდა ხალხო. გაცილდა და დამიერთ დაიცა. დაჯექი შენ. რომელი გინდა, რაც გინდა ის გამოიტანე ხა, მიდი. მიდი. დიანიდა. მიდიდა. ჩანდე ისე დაჯექი. ჩანდა, ჩავა. მოგესალმებით ისე, როგორ ახარ? ხო ხარ ყველანი კარგად? მე მოგესალმები ხახვი. და ციცაკაც აქვს სხვათა შორის, მაგრამ არ არის თვითფასებად ხარე. რომელიც მინდა და რაც მინდა. მე არის მასებია. მე სამ მინდა ეხა უბრალოდ დაადე მაინც. მიდი. სიცილია კი არ მინდა, მაგრამ ეს სული ისე გამოდივა ყველაფრის გარეშე. ყველაფერს რომ მალავ გოგეში. ყველაფრის გარეშე გამოდივა. იმიტომ რომ მე რო გავხსნი, არ მინდა რომ შემომეჭამოს. ამიტომაც. მე ცოცხლი მომეკავ. მინდი უნდა მომხარშოთ, ამიტომ არიმა თასა. აქ იქნება მე გავარჩევთ და ესეც აკეთებდოთ. ასე. ის საწარმო და ის კოზი შეძრავს. აი. მე ცოტა ხალხი თან მოუწყვალ და თან გვიან არ მინდა ჭამა მომივიდეს. აუჯერო 18-ია. გადავწურე. ცივი წყალიც გავუკეთე. ხო. ხოლოდ ნიახური დამჭა და ეგა, მაგრამ ისიც არ მახსოვს ლიგა. მაცივიდან გავიტანე, მარტო ნიახური. აქში წვანილები რა იქაა და შენს მოტანილს შეამგვალი. სხვა გადავყალე. თეთრში რო იყო. ვუ, ყველი დამიდია მაღაზიაზე, ნახე.
ის რო ვერ ვაჩერებ. აი ასე მინდა, აი. აი ასე. აი. და არ ჩერდება. ეგ თავი აქვს ცუდი. რა ვიცი, მოხანი რამეს მოგიფიქრებო, მაგრამ დღეისთვის ვერაფერსო და. არ ჩერდება, ტელეფონი ამძიმებს. მეც თან მოვწრობა, ის ცოტა იქნება და ჩაიფუშოს. ჩავიდეს იქით. რაჯი ის გამიეგერა რომას. ადამ დასვარა. თავის შარვალი. ხო და აქ იყოს მე. აა, ნუ ყვირი, ლალი გეგა. კოდე ადაისვალო.
ერთი ვაგონი გასარეცხები კვიკიდია აგე. შრება ალბათ მალე. ამდენი დღით გახსოვთ რომ დამილიოს უშაქრო ყავა? აი, აი რა დაემართა სტორმი და აბრალის. ვი? იგა მარტო ვერსომ და ყავაზე. რა? დავე უშაქროს მაინც ვამდი. ცოტათი მაინც კი? ეს ხელ მაინც. რომ ძარგდომებოდა მაინც დაგალებინედი მე და. მარტო ვერ დავე. ამასაც ჩემსავი ცივი უყვარს, ეს ძალიან აცივებს. მაგიტო ადამიანების გულები რომ იცივდება. კვილად არა მაგინა თქვანი, ასეაო. ხალხო მე გაბრაზებული ვარ საშინლად. საშინლად გაბრაზებული ვარ. ჩემი ბარბარიტა მეთქი. მეთქო. აი ეს ვიქტორია. აი ჰაუსიდან რო გამოაგდეს. მოგლეთ. ვერ გამიგე ამ იმებს. სხვებს რო ტოვებენ. ერთხელ, ორჯერ, ჰა, სამჯერ. ერთხელ ესეც დაეტოვებინა პროექტს, რომ შეიძლებოდა, მაგრამ უსამართლოები არიან. ხოდებო. რა მითხარი შე? რა არის? ხომიდა პიკნიკზე. აა, ის ანა მარიასია. ფანტა. დაი. ეხლა გვინდა საწებელი. გვინდა. აი, ესე. აი, ამე. სუნელი, აბარაგინა. რო ჩამომიტანა მოკიდო. ჩემთან იმდენჯერ აქვთ ეს ნანახი. უკვე ზეპირად ეცოდინება და ან და ეს ვისა ინტერესებს ეხა ჩემი გაკეთებული სპაგეტი. შენი გაკეთებული სპაგეტი. დაიახო. სპაგეტი. ბევრია ნიგა. სულები. და ვინც ბავშვი ზოგადად მიაშრია. მე მიყვა შემები განახარას მიხმევე. წარე უყარ? ო. ა შეგიძლიათ რა გამახსენე ტომატი. ეგერ არის გოგო. ტომატი დაგუკეთე ეს. მე ამას გავაცი თავები. დას. ჰა. ეხლა ამას დაგუკეთე ეგე ჩაიდანში რომ აქ ცილი ადუღებული წყალი. მარილს დავამატებ.
იმიტომ რომ არ მიქნია იმდენი სულები რომ მალე მარილი არ დასჭირდეს. ცოტა ამატებ ცოტას. არეპო. არეპო ხა? ეხა მინდა მარილი ცოტა. შავი პიპილი მინდა არ დამავიწყდეს. და ეგა ჩავაგდები. მინა დანასა დავაგდე არ გახსო საქმე ჭირა ხელში. მე თო დიდებულო. აი, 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 ხო. ეს არის მწვადის დედიკა. ეს არის მამალია დე. მისთვის. სწორს უნდა გავუკეთოთ ცოტა. ცოტა? ანა ხოთ ახლო და ამბავი ფენი მე ხარ ნეი ეხა ამას ეს თასი გაჩვენეთ რასაც დავამგვანე მე ეხლა ამას დავას ხან აი ასე წვითასებო ყავს ვისაც ხორცით გიყვართ გაუკეთებთ ხარშს ჩემებს სიმართლე გითხრათ მართლა არ უყვართ იმიტომ რომ გავაკეთე და არავის არ უჭამია მე და ხარშს გარდა მე მეუბნები? აა არა შენ გაზრუნე რაღა დაგაძინე? დაიღალა მეო დასასვენებლად ჩამოვედიოთ, ორი ამდენი თუ ვიარე ფეხითო. გაგიჟებულია ხალხო ეს კაცი. ვუი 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 ვუი. აბა. სა. სადა. მოგლეთ. აგავა ფუჭე აქ რამე. სვილი და მე. ადასე უბნები? ხულა. ადორო. ხმამ მუსიკა არ მინდა. ვიყვირებ, ვიყვირებ. მიდი სანამ მე ყვირიმან მოხრენ ჩაუძიე რა წამოხდინა. აი რა ხო ბიჭო დავიღალე ერთი ერთი ვიდეო ვერ იმას უქენი დღე. რა გინდა ძი ჩაწევი მე ძა. სუცო და დე და მხოლოდ ერთი ხას. ალიდან უკვე მაგალი ტემპერატურაა. ჰა? ხოდა ხალიდან გავიდე ტყეში. ტყეში შენ გადი, მე არ მინდა. ხალიდან ვერნე მგონი ვეწავა, იმიტომ რომ გამოვყევი მაგას. ხო, აი შენ ახლა გაჩვენე. კი, ძაცვა გამოვყევი. აბა მე მაგა სადა წავალ გიწაყვა შენ. ჰა. ბუნი აბაია, მაგრამ ხა თუ დაასწრო. აში რა? მარტო ჩაგავდა დაცადე ხუმრობენ იგარ აი რა გინდა ბოში დაჭები ზადაჭები რა და ხოლს იცხები ორი ჯანს იცხები მოგვედეს ეხა გადავარ გადავარ რაც იქნება იქნება რა იქნება მე ჩემი ბრალია ბევრი მომივიდა რომ გამეკეთებინა იმიტომ რომ ძალიან უყვართო და აბა ცოტა სხვა ვერ გავაკეთებდი ჯერ მამინა ჯერ უნდა თუ დღეს არ სიზარი. დავი. კი, გამოგვიმია. ასე ყოველი. ხალხი. ანუ შეიძლება გმართო და რა. სიზარი. ხალხი. დავი.
میرم زیزه هم فردا دوی خواهم سرسن هر اگر سوال زیز الگی از گاز گنات سوالی های به خمه این کارس که هم رتخب اما ستزم هم رتخب دوا باوزه بلا بزم هم رتخب گنات سوالی دا میرم مورد